გუშინ საღამოს საქართველოს სახელმწიფო საზღვართან მოკლეს საქართველოს მოქალაქე თამაზ გინტური, რომელიც იყო 2008 წელს ომის ვეტერანი და ოფიცერი, კერძოდ კარალეთის სპეცრაზმის ყოფილი წევრი, მეორე ადამიანი, ვისთან ერთადაც თამაზი იმყოფებოდა, მოიტაცეს და გადაიყვანეს იძულებით საქართველოს საზღვრიდან ცხინვალში. და ეს არ არის, მეგობრებო, პირველი შემთხვევა, როგორც ვიცით, ჩვენი უბედური ოკუპაციის, რაც წლების განმავლობაში ხდება. მე პირადად ძალიან შეურაცხყოფილი, ძალიან დამცირებული და გუშინ მთელი ღამის განმავლობაში, რაც კი დრო გავიდა, ერთადერთ რამეზე მეფიქრებო, რომ ამ ქვეყანაში, საქართველოში, ამჟამინდელ საქართველოში, თქვენს არც ერთ გადადგმულ ნაბიჯს, არც სიცოცხლეს, არც არსებობას, არც კუდრები იქნებით უცოცხლები, სახელმწიფოს ეს არ ადარდებს. მეგობრებო, მე გუშინ რეაქციები შემხვდა და რეაქციები ჩვენ ვნახეთ ჩვენი სახელმწიფოს ხრიდან, რომ აი თუ სადმე ხდება რომელიმე მიყრუებულ აფრიკის ქვეყანაშიც კი, მაგალითად როდესაც ჟურნალისტი იყო პოლიციის ოფიცერთან მისული და ძალიან მიჭირს ამის მოყოლა რა, მართლა ძალიან ძიმე არის და მაქ მე მგონი ეს მე შენახული, ანუ აი ეს არის ჩვენი საქართველო, აი ამაზე ვოცნებობდით, უსმინეთ. ძელით თუ არა გამოგეყვანათ ადამიანის ცხედარი, რომელიც მოკლეს ოკუპანტებმა, მხოლოდ ეს გვითხრათ. არაფერი ვიცი, არც იმის ინფორმაცია გვაქვს, რომ მოკლულია ვინმე და სუსმა დაადასტურა ეს ინფორმაცია, გავრცელა, განცხადება რამდენიმე წუთის წინ. ადგილზე ახლა ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმდინარეობს რაიმე საპოლიციო ოპერაცია. აი ესეთი შეშინებულებია, ესეთი დამცირებულები, აი ესეთი შეურაცხყოფილები, ხო ეხა ეს ხო პოლიციელია თავის საქმეს აკეთებს, მესმის და ესე უბრძანეს, რომ ესე უნდა იდგეს და ესე ისმინოს, ხო? აი ნუ თუ რა არის ამ ქვეყანაში არსებობა, აი კითხვა სწავ, აღარ აქვს მნიშვნელობა შენ ეხა კიდე ეხა თეორიებს ვინ რა შექმნის, ვინ მოკლა, რა იყო მნიშვნელობა, გინდა ამერიკელებს მოეკლათ, გინდა რუსებს, გინდა ვინც, გინდა პალესტინის მნიშვნელობა ამას არ აქვს. საქართველოს მოქალაქე მოკლეს და სახელმწიფოს რეაქცია და ნებისმიერ ქვეყანაში, აი ნებისმიერ, ვისაც ადარდებს საკუთარი ხალხი, არის შემდგომი სახის რეაქცია, რაც არის ბუნებრივი, რომ რეგიონში კონკრეტულად მაგ ადგილას ხდება საგანგებო მდგომარეობა, საზღვარზე დგება ჯარი და იწყება გამოძიება მკვლელობაზე. ეს ხდება ნებისმიერ, აი ნორმალურ ქვეყანაში, ვისაც ადარდებს საკუთარი ხალხი. ესეთი ტოტალური უპატრონოობა, აი ესეთი დამცირება ქართული ხალხის შეიძლება, ხა? მოკლეს ადამიანი. ამას პირველ მსოფლიო ომის დროს ამაზე ომი დაიწყო, როდესაც მკვლელობა განხორციელდა ხალხრო. აი ხა ემიგრანტებს რა უნდა უთხრა, აი ვინების ხა უცხოეთში არიან, აი ხო მიყურებთ არა, მე ხო მიყურებენ ემიგრანტები, აი თქვენ გისვათ, აი ესეთ ქვეყანაში მოგინდებათ ცხოვრება, გეკითხებით? ხვალ ზეგ, აი ხა ხვალ ზეგ, შეიძლება მე მომიტაცონ, შეიძლება თქვენ, შეიძლება თქვენი მეგობარი, შეიძლება ჩემი მეგობარი, შეიძლება ჩემი ოჯახის წევრი, რამე რო იმას მოუვიდეს ჩვენს ყველა წერია, ვიღაცა პასუხისმგებელი პირი ხო უნდა არსებობდეს შესაბამისი პროპორციული რეაქციით, რომელიც უპასუხებს ამ მუხანათურ დანაშაულსა და მკვლელობას, რომელიც ხორციელდება ერთი სახელმწიფოდან მეორე სახელმწიფოში. ბიჭო, რუსი ხარ, მიწა გაქვს, ეგ მიწა დაგაყარე თავზე, სახელმწიფო გაქვს უზარმაზარი, ეგ სახელმწიფო დაგადე გულზე, ამ ხელა ტერიტორიები ომი გაქვს, იგერთვა რა გინდა, ქართველი გაწუხებს, ქართველი სადმე გავიწროვებს, აგერ ჩამოეთრია, ჩამოეთრია ამდენი რუსი, მივიღეთ ხო შესაბამისად და დამცირება აქ არ ხდება და მაგალითად აბუჩადაგდება არ ხდება და ქვეყანაში შევიწროება არ ხდება არანაირ, რა გინდათ ბიჭო, რით ვერ გაცეხით მართლა? აი ამ ხალხისგან რამე დარჩა საერთოდ? აი წმინდა რას გაგაჩნია საერთოდ? რითი და შეიძლება მოვიდე და დაგელაპარაკოთ? ერთ მოწმუნე ხარ ხო, რასაც იბრალებ, გვაქ ერთის არ, არაფერი არ დაუშავებია ქართულ შენ წინააღმდეგ, არაფერი არავის არ დაუშავებია,
რას ერჩი, რა დაგიშავეთ, რამე მოგპარეთ, რამე გაგძარცვეთ, ზურგში გეძინათ და ღამე ის არ ქვია თანადაგარტყით, აი რა არაფერი არ გაგვი, რა გინდათ, რა ვერ გაძეხით, ამ საქართველოსი რა ვერ გაძეხით, ამ უკრაინით რა ვერ გაძეხით, ამ მიწებით უზარმაზარი მიწებ რა გინდათ, პროსა ვერ ხვდები. კაი, რუსი ღორია ამაზე, ნიშ ვინც გინდა, ვისაც გინდა მოეკლა, ეხა რუსი იქნებოდა, ის იქნებოდა, ეხა რავი 1000 თეორია იქნება, სეპარატისტებმა მოკლეს, ნიშნულობა არ აქვს, მკვლელი არის მკვლელი. გინდა ამერიკელს მოეკლა საქა, გინდა ამერიკელს ნიშნულობა არ აქვს. საქართველოს მოქალაქის მკვლელობა ნებისმიერ ადგილს, ეს არის უმძიმესი დანაშაული. ჩვენ კიდე გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც იარსებებს ბერკეტი, რომელიც პასუხს გასცემს ამ დანაშაულზე სახელმწიფოს, რეგიონს თუ აბსოლუტურად ყველა. რა აი მოდი ხა მე აი არ ვიცით მაგრამ რა რა იცხოვრეთ, აი ჭამსვავ ხა ხო, ან ჭამანსვავ რა ღირს ეგეთ ცხოვრებაში, ღირსება შელახული გაქვს, შეურაცხყოფილი ხარ, დამცირებული ხარ, ბიჭო. გინდა პრორუსი იყავი, გინდა პროამერიკელი, გინდა პრო რავი პალესტინელი, მნიშვნელობა არ აქვს, კაცო, გინდა პრო ანტარქტიდელი, ერთ რამეზე მოქვს ლაპარაკი. ის რუსი რო აქ შემოვა, მეც ისე ისეთნაირად მომკლავს როგორც ჩვენ, იმისთვის მნიშვნელობა არ აქვს შენ აქ ის რამ წამსი გაქვს რა წმენა. დღესაც კი კომენტარებს რო ვკითხულობდი ხალხო, ერთმანეთს ჭამდნენ ქართველები. არ ვიცი ძმაო ჩემი, ეს არის кошмари, რაში ცხოვრობ. აი ხა მინდა რომ მობილური კედელს მართლა ვესროლა, ოღონდ სერიოზულად. გუშინაც ეგრე ვიყავი მთელი დღე. აი ძალიან გაბრაზებული ვარ და ძალიან მშვიდად საუბრობ. აი ძალიან მშვიდად საუბრობ მაქსიმალურად როგორც შემიძლია. აქ იმაზე კი აღარა ალაპარაკი, უკვე შენ სად შეხვალაგე, ორ დღეში უნდა ყოფილიყო ევროკავშირის ის რა ქვია რეპორტები უნდა წარადგინონ, რომ იქნება თუ არა გაფართოება ჯერ ევროკავშირის მოუ სტრაკი მე, მაგრამ კიდე ევროკავშირი აქ მაქვს სხვა რაღაცას ელაპარაკი. ეს იყო სიგნალი, ზედმეტ მოძრაობებს გააკეთებთ, იმას იზავთ, ამას იზავთ, აი ეს იქნება პასუხი, აი ეს იყო რეაქცია. 2008 წელს როგორც იყო ბუქარესტის სამიტი და სადაც უნდა გადამწყვეტილიყო საქართველოსში, საქართველოს ნატოში ინტეგრაცია, არაინტეგრაცია, იგივე მოხდა მაშინაც, როდესაც ქართული სოფლები იბომბებოდა, დღეს უკვე მოქალაქეებს პირდაპირ კლავენ საზღვართან. ეს არის პირდაპირი რეაქცია, პირდაპირი ესე ვთქვათ, რა ვიცი, სიგნალი, ეს კარგი სიტყვა, რომ ზედმეტს გაითამაშებთ, ამოგბუგავთ უყველას. ეხლა ეს რო ისრაელი იყოს, აი ეს საქართველოს რო ისრაელი იყოს, ეხლა რაც მოუვიდოდათ ის სეპარატისტებს თავის შენი რუსიანად, შენი ეს ძალიან კარგად ვიცით ყველამ. რო ისრაელი არის თითქმის საქართველოს ხელა. ეხლა არ დამიწყოთ რა ებრაელები მართავენ სოფლიოს და იმათ იმის ტრაგედია. განძრიეთ ჩემო ძმებო და ერთმანეთი ჭამაში რო დროს ატარებთ, შექმენით რამე ახალი და ისრაელზე, ისრაელის დონეცი იქნები და ისრაელზე მაგრებიც იქნებით ყველაფერში. ჩვენ ნახეთ რა მოხდა ახლო აღმოსავლეთში. ისრაელმა არ აპატია ერთი ადამიანის მკვლელობა. იქ იყო რა თქმა უნდა ათასობით ადამიანზე საუბარი, მაგრამ ერთი ადამიანის მკვლელობაც კი ერთი ებრაელის ისრაელში იშება 10 პალესტინელის სიცოცხლით. ხედავთ ხო რომ არსებობენ ეგეთი ქვეყნები? ხედავთ ხო ვისაც შეუძლია რომ პასუხი გაცენ? დალაგებული, ეს არ არის ერთად ორ წელში შექმნილი. ჩვენ ამდენი წელი რაც გადის ერთმანეთის ჭამაში, ერთმანეთის ზურგში დანაშა, რას დროს ხარჯავთ? ყველაფერი მტრის წისქვილზე ასხავს წყალს. აი ხა კი გეკითხებით, რადგანაც ეგ მანქანები, ეგ სახლები, ეგ საჭმელი, აი დამცირებული როდესაც ხარ ადამიანი. აი თქვენ მოგწონთ ეგეთ ქვეყანაში ცხოვრება? და თუ ამაში თქვენ პრობლემას ვერ ხედავთ, მე მაპატიეთ, ამაში თქვენ თუ პრობლემა ვერ დაინახეთ, როგორ მოგვიკლეს 2008 წლის ომის ვეტერანი, ნიშნულობა არ გინდა ომის ვეტერანი ყოფილიყო, ქართველი მოგვიკლეს. ამაში თუ პრობლემას თქვენ ვერ ხედავთ. აი ვიცი ძმაო. დასრულებულია თლაპარაკი, დასრულებულია თემა, არაფერს მნიშვნელობა მაშინ აღარ აქვს. მაშინ ვიყოთ ქურთებივით, მოვაწეროთ რაღაც იმას ხელი, ვაფშე ჯერა სუვერენიტეტია, ჯერა აი სუვერენიტეტი, ეს არის სუვერენიტეტი და ეს ადამიანობა და ეს არის რომ რაღაც თავრობას ეშინია სიტყვის თქმისაც კი. გუშინ გამოაცხადეს საჯაროდ, რომ ეს კი არ იყო მკვლელობა, ეს იყო გარდაცვალება. არ გესმით პროსტა? ეს იყო სახელმწიფო ორგანოების ერთ-ერთი შტოდან დაწამოსული მოხსენება, საჯაროდ ციფრული მოხსენება, რომელიც შეგიძლიათ წაიკითხოთ, სადაც წერია, რომ ეს კი არ არის მკვლელობა, ეს არის გარდაცვალება ხალხო. აი რაზე მელაპარაკებით საერთოდ? ხვალზე მე ვიქნები,
ჯვარი მემწერიათ, ჯვარი თქვენ გწერიათ. ხვალ გზა თქვენი მეგობარი შეიძლება იყოს. ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ვისაც პატრონებს, პატრონიანები იქ არ მივლე ხო, რა თქმა უნდა. პატრონიანს ვინ მიუშებს მათ? და შევეწირებით ჩვენ. რამე მოხდება, ეგენი დაცლიან ქვეყანას გაიქცევიან. შევეწირებით ჩვენ. აი ესეთ უსამართლობაში გვიწევს ხოვრება. რავი, ეს თუ თქვენ არ გტკივა და ეს არ გადარდებთ ძმაო, რა ვიცი. იფიქრეთ მაშინ კვადრატულ ფართობებზე, იფიქრეთ მიწებზე, იფიქრეთ რამდენი კვადრატულ სახში შეხვალთ. მაგაებზე იფიქრეთ მაშინ. მარა ერთი რამე იცოდე ძალიან კარგად. რაკეტამ, რომელიც მოფრინავს და ტანკი, რომელიც მოდის და კალაშინკოვის ტყვია, რომელიც არის ნასროლი, გინდა გიფსოკარტონი გააკეთე. გინდა ვაკის ფეშენებლურ სახლში იცხოვრე. გინდა 2 მილიონიანი სახლი ქონდეს, აი ბულდოზერი ვით გადაულიან ყველაფერს. და მერე მიხვდები, აი მერე მიხვდები, რომ რუსი ისეთივე პრობლემაა ჩემთვის, როგორი პრობლემაც არის შენთვის. მაგრამ მანამდე ხო არ შეგვიძლია, მანამდე ხო უნდა გავაგზავნოთ ჭამა, კიდე, ნახე, კიდე რაებზე მიდის დავა ხალხო. კიდე ქართველებს აბრალებენ რაღაცას. აი გესმით ეს ტოტალური უსამართლობა და სიმყარალე, რაც ამ ქვეყანაში დგას, ხა? რა ჯანდაბად მინდა ეს ევროკავშირი, ეს ნატო, რა ჯანდაბად ეს ცალფეხზე მკიდი ერთის და საქართველოს მოქალაქის სიცოცხლეს ამ ქვეყანაში ფასი თუ არ გააჩნია. მაშინ ამ ქვეყანას ზოგადად საქართველოს არანაირი ღირებულება არ გააჩნია. თუ საქართველოს სახელმწიფო არ ისრუნებს თითოეულ მოქალაქესე, აქაც, იტალიაშიც, გერმანიაშიც, ამერიკაშიც, მექსიკაში, ანტარქტიდაზე და მარსეც, ამ ქვეყანას მაშინ არანაირი ფასი არ გააჩნია. ამიტომ ეს ურა პატრიოტიზმი და ურურუ მარტო რო გახსენებათ რომ მუცლებს რო შემოიძლიზავთ და ღვინოებს რო დაიდგავთ ხო მუცელს, აი მაშინ რო გახსენებათ საქართველო, აი მეტის ღირსები ხართ, რაც ეხა ხდება. ჩვენ არ ვიცი ძმაო, არ ვიცი, ანუ შემდგომი ნაბიჯი რაღა, უ აფაზე უარესი რაღა უნდა მოხდეს რა, რაკეტა მე სრონ პირდაპირ რა ოთახში აფეთქდე? ეს იქნება უფრო უარესი? თუ ის უარესი არ არის, გუშინო საქართველოს მოკალ ჩვენი ძმა მოკლეს. და თელი სახელმწიფო დუმს, თითქოს არაფერი მომხდარა. ვაფშე არაფერი მომხდარა. ხალხი მანქანებს ქუჩაში დადის, კიდია ყველაფერი. მე ძმაო არ ვიცი. რა ეშველება ამ ქვეყანაში ბევრს, არ ვიცი, წარმოგენა არ მაქვს. გუში ხო გეუნებით? აი ხამე, აი ფიქრობდი მართლა, აი რამე რომ მოხდეს, აი ჩემს მეგობარს, ჩემს აღარ რა რითი რა დახმარება შეიძლება აღმოუჩინო ქვეყანაში, მე არ ვიცი. ანუ ღვთის იმედად უნდა ვიყო, ღმერთის იმედია ბოლო რა, მე ამ ქვეყანაში ერთად ღმერთის იმედი მაქვს, რომ არ გავიწირებით. მე მეტი ამ ქვეყანაში არაფრის იმედი არ მაქვს. არც მიწიერის, აი აქ მიწიერის და გინდა კიდე რაღაც იმედები და ეროვნული მთავრობები და რაღაც, ერთადერთი მაქვს ღმერთის იმედი. ღმერთი არის ბოლო იმედი ამ ქვეყანაში. ან ღმერთი გამოასწორებს ყველაფერს, ან კიდე ვადგავართ ეგვიპტელების, ვადგავართ ბაბილონელ, აი მაგათ გზას მივდივართ ნელ-ნელა და ყველაფერს აბსოლუტურად, აი როგორც ცხეული რო არის ერთი ასხმული, ნელ-ნელა რო კარგავ აბსოლუტურად ყველა ნაწილს. და როგორი საწყენია და როგორი გულდასაწყვეტია, რომ შენ ქვეყანას უყურებ სასიკვდილო აგონიაში, სასიკვდილო აგონიაში. ის კი არ არის პრობლემა იმაზე დიდი, რომ უბრალოდ ეს უსამართლობები ხდება, რომ პერსპექტივასაც რო ვერ ხედავ გამოსწორების, აი ეს არის მთელი ტრაგიზმი და მთელი სატირა ამ უბედურების, რასაც დღევანდელი საქართველოს ღირებულებები, ფასეულობები და ყველაფერი ქვია. რავი, რა მეტი რა უნდა ვთქვა ხა, აი მეტი როგორ აღწერო ეს უბედო მებატიანე ხო არ ვარ ისტორიკოსი ხა, რომ მე აქ ჩემ და ვიღაცები რო კომენტარში მიწერენ, მიდი შენ გააკეთეო ბიჭო, მე ანუ მე მექომდებარება სუსი, მე მექომდებარება საქართველოს საზღვრები, მე მექომდებარება მთავრობა, თუ რა, ანუ ბლოგერი ვარ, ანუ მე ანუ რო ვიღაცა რო მიწეს, მიდი და შენ მე რა უნდა გავაკეთო? ეს არის შემი არაღი ამჟამად. მაგრამ ის ხელშიც არის ამ სახელმწიფოს ბედი, იმას კიდი ხარ შენ ფეხებზე და მოდი იმას მიადაქი პირველი და იმასთან კონტეს ისენი რა ქვია პრეტენზიები. აი მოქალაქეების ვიდეოები რომ ნახე, რასაც საუბრობდნენ ეგენი, რავი, აი გული ცუდად გამიხდა მართლა რა. გული გამიხდა ცუდად მართლა. შემდგომ ენაბიჯი რა არის რა, რაკეტას მესურიან, ამაფეთქებენ აქ თუ საზღვარს გადმოკვეთავს ტანკი რა, მეტი რაღა უნდა მოხდეს ხო არის? ეს არის პირდაპირ სიგნალი რა, პროვოკაცია, რომ ომისთვის მოემზადეთ, გადაგივლით ბულდოზერივით. რავი, ადრე თავისუფლებისთვის ყდებოდით. ყდებოდით ადრე. დღეს ფეხებზე ვკიდიო.